გამარჯობა, მე ბუბა კუდავა ვარ, ისტორიკოსი. ეს ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ფოტო 26 მაისს არის გადაღებული, ოღონდ 2019 წლის 26 მაისს. თუმცა ის მაინც ისტორიულია. აქ შეიძლება საქართველოს მომავალი პრეზიდენტი იყოს, ან ოქროს ბურთის მომავალი მფლობელი, ან ცნობილი მოდის დიზაინერი. აი ეს საყვარელი ბიჭუნები, რომლებსაც ხელი აქვთ გადახვეული ერთმანეთთან, შეიძლება მომავალში ერთმანეთის ძალიან მძაფრი ოპონენტები აღმოჩნდნენ. ეს გოგონა, რომელიც შემთხვევით მოხვდა კადრში, თეატრში მიდის და შეიძლება მომავალში თეატრს სწორედ მისი სახელი ეწოდოს. ეს შენობა სამწუხაროდ შეიძლება დაინგრეს ისეთ მდგომარეობაშია და მისი აღდგენა მოგვიწიოს მერე წლების შემდეგ აი ამ ფოტოს დახმარებით. ეს ხე ძალიან დიდი ხანია დგას ამ უბანში და ვინ იცის კიდე რამდენი ხანი იქნება. ეს ფოტო რომ ისტორიულია, ამის გააზრებისთვის შეიძლება 10, 15 და მეტი წელი დაგვჭირდეს. ვინ იცის რამდენი ასეთი ისტორიული და მნიშვნელოვანი ფოტო წაგვიშლია ჩვენი ტელეფონებიდან მხოლოდ იმიტომ, რომ ადგილი არ გვყოფნიდა და მისი მნიშვნელობა არ გვესმოდა. და არ გვესმოდა, რომ ჩვენ ყველანი დღეს მემატიანეები ვართ, თანამედროვეობის, დამოუკიდებელი საქართველოს მემატიანეები და ეს ისტორია არ უნდა წაიშლოს.